გამარჯობა. მე ვარ ანასტასია როსტომაშვილი, 10 წლის. დღეს დედის დღეა და მინდა გაგიზიაროთ ჩემი გულწრფელი ამბავი. 15 განსაკუთრებული მიზეზი, რის გამოც დედას ჩემი მთელი სიყვარული ეკუთვნის. მაშ ასე, 15 განსაკუთრებული მიზეზი, თუ რატომ მიყვარხარ დედა. მიყვარხარ იმიტომ, რომ შენ მომეცი სიცოცხლე და ყოველ დღე მასწავლი, როგორ ვიცხოვრო ღირსეულად. მიყვარხარ იმიტომ, რომ ყოველთვის, როცა მიხარია, ან მიჭირს, ჩემს გვერდით ხარ. მიყვარხარ იმიტომ, რომ შენი სიყვარული უპირობოა და არასოდეს მცირდება. მიყვარხარ იმიტომ, რომ შენგან ვისწავლე სიკეთე, პატივისცემა და მოთმინება. მიყვარხარ იმიტომ, რომ შენი ჯახუტება ყველაზე მშვიდი და თბილი ადგილია მსოფლიოში. მიყვარხარ იმიტომ, რომ შენ გჯერა ჩემი ოცნებების, მაშინაც კი, როცა ეჭვი მეპარება. მიყვარხარ იმიტომ, რომ შენ ხარ ჩემი პირველი მასწავლებელი და საუკეთესო მრჩეველი. მიყვარხარ იმიტომ, რომ შენი ღიმილი მზეს მიცვლის და დღეს მინათებს. მიყვარხარ იმიტომ, რომ შენი ძალა და თავდადება ჩემთვის შთაგონებაა. მიყვარხარ იმიტომ, რომ შენს გულში ყოველთვის არის ჩემი ადგილი. მიყვარხარ იმიტომ, რომ შენ მუდამ მეხმარები და მიჭერ მხარს. უსაზღვრო სიყვარული გაქვს. მიყვარხარ იმიტომ, რომ შენთან ყოველთვის შეიძლება გულწრფელად საუბარი და კარგი რჩევების მიღება. მიყვარხარ იმიტომ, რომ შენ ხარ ჩემი მომავლის მშვენიერი მაგალითი. მასწავლი, როგორ გავუმკლავდე პრობლემებს და ვიყო ძლიერი. მიყვარხარ იმიტომ, რომ შენი სითბო და მზრუნველობა ყოველთვის მახარებს. განსაკუთრებით, როცა რთული დღე მაქვს. მიყვარხარ იმიტომ, რომ ჩვენი ურთიერთობა უნიკალურია. მხიარული მომენტები, სწავლა, შთაგონება და მხარდაჭერა. ყოველივე ეს ერთდროულად ხდება. გილოცავ დედის დღეს და მიყვარხარ დედა.